მოწამეთ სამონასტრო კომპლექსი ქუთაისიდან 6 კილომეტრში წალწითელას ხეობაში მდებარეობს. აქამდე მოსასვლელად ქალაქის ცენტრიდან 15 წუთით საკმარისია. მონასტერში მოსულ ნახალს გარდა მნიშვნელოვანი ხუროთმოძღვრული ძეგლისა ულამაზესი ბუნება დახვდება. მოწამეთ სამონასტრო კომპლექსს გარსევლება ხეობა, სადაც მიედინება მდინარე წალწითელა. აქ არსებული წითელი ქანების გამო მდინარეში წითელი შეფერილობის წყალი მიედინება, რის გამოც ეწოდა მდინარეს ეს სახელწოდება. Მოწამეთას მონასტერი ძველი ქართული კულტურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ძეგლია. საქართველოს ძველი ისტორიის ბრწყინვალე მღაღადებელი თავისი წარმტაცი ხატოვანი ბუნებით წარუშლელ შთაბეჭდილებას რომ ტოვებს მნახველზე. Იგი მდინარის მიერ შექმნილ ნახევარკუნძულზე მდებარეობს და ყოველი მხრიდან ციცაბო კლდეებითაა დაცული. Სამი მხრიდან ამ ადგილს მდინარე წყალწითელა უვლის გვერდს. Ეს ხეობა ისტორიულად ერთ-ერთ დაწინაურებულ მხარეს წარმოადგენდა და უდიდეს როლს ასრულებდა საქართველოს პოლიტიკურ, ეკონომიკურ და კულტურულ ცხოვრებაში. Ამას ადასტურებს აღნიშნული ხეობის ძეგლები, რომელთა შორის თვალსაჩინო ადგილი უჭირავს მოწამეთას ხუროთმოძღვრულ კომპლექსს. Ერთ-ერთი ადრეული ცნობა მისი სტრატეგიული მნიშვნელობის შესახებ დაცულია უცნობი ავტორის დავითისა და კონსტანტინეს მარტვილობაში, სადაც აღნიშნულია, რომ წყალწითელი ერთდროს ერის სიმრავლით გამორჩეულ ციხე ქალაქს წარმოადგენდა. მოწამეთას მონასტერი ძველი ქართული კულტურის უმნიშვნელოვანესი ძეგლია. Galavnit gashemotmuli samonastro kompleksi kudovan tqian mtazea gashenebuli. Samonastro kompleksis gashemo arsebul bunebaze mogzauri Aleksei Muravyovi tserda rom sheuzlebelia uketesi adgilis shercheva saber monastno ganmartoebisatvis. Monastris daarsebis istoria argvetis mtavrebis David da Konstantine Mkheidzeebis sakhels ukavshirdeba. Merve saukuneshi rotsa sakartvelos murvanqru shemoesia, mat didi tsinaagmdegoba gauzeviat arabta sartlistvis. Didi tsinaagmdegobis miukhedavat argvetis mtavrebma ver sheacheres uritsqvi mteri da damartsxdnen. Murvanqrum shepqrobil eristavebs Khristes rtsmenis uarqopa moskhova razes mtkitse uari miigo. განრისხებულმა სარდალმა დიდი ტანჯვა მიაყენა ძმებს, მაგრამ მათ საშინელი წამება გმირულად აიტანეს. ეკლესიამ ისინი წმინდანად შერაცხა. მათი წმინდა ნაწილები თავდაპირველად ხარების დანგრეულ ეკლესიაში იყო დასვენებული. საბოლოო ჯამში მომაყო მოახერხა ის, რომ ცოცხლად შეეპყროთ დავითა კონსტანტინე, რადგან თუ მათმა ფიზიკურმა მონაცემებმა, მართმა თავდადებამ ძალიან განაცვიფრა თვითონ ეს მომაყრო და იმდენად მოეწონა მათი ხასიათი, მათი პიროვნებები და მათი ბრძოლის უნარიანობა, რომ უბრძანა თავი ამ თქვის შემდგომებს, რომ არ მოეკლათ და ცოცხლად შეეპყროთ. Და ნუ ამოდენიმე შეტაკების შემდგომ მოახერხინა ხა ურიცხვი არმიაში შემოიყვანა ბოლოს და ოდესაც შეიპყრო მან სადა გადაბირება და დაპირდათ რომ ეს დავითა კონსტანტინეს და თავიანთი არმიის ხედავთავრებას დანიშნავდა და ურიცხვი ოქრო ვერცხლი და დიდება შესთავაზა, მაგრამ დავითა კონსტანტინემ ვარი თქვენა ამ ყველაფერზე და მათმა არჩიენ სიკვდილი ქრისტესთვის. სასიკვდილო განაჩენი გამოუტანათ მდინარე რიონზე, ჩაიყვანენ დავითა კონსტანტინე და კისერზე მოაბნენ დიდი ლოდები და სიწყალში გადაყარნენ და დაახვჩენენ სიტყვით დიდი წამების შემდგომ. როდესაც წავიდნენ ისინი, მორწმუნე ადამიანებმა მოაბრძანეს მათი ყამები და დაასვენეს ურემზე და ეს ურემი რომ წამოსულა, იქ მერე შემდგომ აქ ამ ადგილზე გაჩერებულა და ეს ხარები რომელიც შედაც იყვნენ ურემში შემული, აქედან ვეღარ დააძრენ რა და ჩათვალენ, ესე იგი მინიშნებათ რომ ესე აქ რაღაც უნდა გაეკეთებიათ მათ სახელზე.
მე-11 საუკუნეში ბაგრატ მესამემ ააშენა დანგრეული ეკლესია და მასში გადაასვენა წამებული გმირები. თავდაპირველად ტაძარი უგუმბათო იყო. 1844-1865 წლებში იმერეთის ეპისკოპოსის დავით წერეთლის ხელმძღვანელობით ლევან მოსე და ფილიპე ბერიკაშვილებმა შეაკეთეს და გააფართოვეს მოწამეთას ეკლესია. ამ დროს დაედგა ტაძარს გუმბათი, დაიგო ქვის იატაკი და შეიცვალა კანკელი. Moțametis, monastris, complexis, funcționereba, este absolut მე-11 საუკუნეში ბაგრატ მესამის დროს. Მის შემდგომ, ესე იგი, 3 საუკუნეანი წვეტა იყო, ესე იგი, ოდესაც ნიშნები ამოაბრძანენ, თითქმის არანაირი ისტორიული წყაროები არ არსებობს აქ. Რაიმე შენობა ნაგებობის ყოფნისა და ბაგრატ მესამეს გაჩენია სურვილი, რომ ეს უდიდესი წმინდანების ნეშტები მოეძებნა და მათ სახელზე აეგოთ ტაძარი და ბაგრატ მესამის დროს მოიძიენ დავითო კონსტანტინეს ნეშტები და დააბრძანენ ეხ რაც არის ცენტრალური ტაძარი. მე-20 საუკუნეში კომუნისტური ხელისუფლების ქვეყნის სათავეში მოსვლიდან ცოტა ხანში 1923 წელს მონასტერი დაიხურა. ამავე წელს სერგო ორჯონიკიძის ბრძანებით სამშობლოსთვის თავდადებულ გმირთა ცხედრები აკლდამიდან ამოიღეს და გზაშარაზე და ქუჩა-ქუჩა ათრიეს, ხოლო შემდეგ ისევე როგორც პირველი წამებისას წყალში გადაყარეს. Ადგილობრივ ქრისტიანთა მართლაც გასაოცარი თავდადებით წმინდანთა სხეულების საბოლოო განადგურებას გადაურჩა. ისინი ქუთაისის მუზეუმში გადაიტანეს. ვალია ბახტაძე, ესეთი პიროვნება ყოფილა ქუთაისის მუზეუმის დირექტორი და მას გადაურჩენია ეს ნეშტები დაურეკია თბილისში, ახიცე кайიყო თუ რა არის ხე მასში აცერქვა. Taurobis sakhshi da utkvams ro akha es ar sheileba imto akha ki aris ragas religiouri kulti ro khalkhi taqvansems ragas khristianobastan aris dakavshirebuli magra umtavresato es aris ro saero pirovnebebi da es aris chveni veris istoria da ai am saero pirovnebebis ai am formulebam da ai akedan მათი ცხოვრების განმარტებამ თავრობაში გამოიწვია ის, რომ აღარ გადაყარე მერე ეს ნეშტები. მოწამეთას ეკლესია ჯვარგუმბათოვანი ტიპისაა. ჯვრის ოთხივე მკლავი თანაბარია. გუმბათი ეყრდნობა ოთხ სვეტს. ორი საკურთხევლის შვერილია. ეკლესიას აქვს ორი კარი, დასავლეთით და სამხრეთით. საკურთხეველი ჩრდილოეთ მხარეს აქვს, რაც მეტად საინტერესოა. შეიძლება ეს განაპირობა იმან, რომ ყველაზე საპატიო ადგილას აღმოსავლეთის მხარეს დაგრძალული არიან წმინდა მოწამე დავით და კონსტანტინე მხეიძეები. ამიტომაც საკურთხეველი ხუროთმოძღვარმა ჩრდილოეთით გადაიტანა. ის გადატიხრულია 19 საუკუნის ხის კანკელით, რომელზეც წარმოდგენილია სიუჟეტების სახარებიდან და წმინდანთა ცხოვრებიდან. საკურთხევლის მარცხენა მხარეს შემაღლებულ ადგილზე ხის ორ მოჩუქურთმებულ ლომზე დევს ლუსკუმი, რომელშიც მოთავსებულია წმინდანების ნეშტები. ლუსკუმი დამზადებულია ვინმე სულთანოვიჩის სახსრებით. ქვემოთ დატოვებულია ადგილი, რომ მორწმუნეებმა ჩოქვით გაიარონ. სახელწოდება მოწამეთა ამ ადგილს მოწამეობრივად აღსრულებული ძმების დავითის და კონსტანტინეს გამო ეწოდა. მერვე საუკუნეში საქართველოში შემოჭრილმა არაბთა უკანასკნელმა ხალიფამ მურვანყრუმ არბეთის მთავრებს სარწმუნოების უარყოფა მოსთხოვა, რაზეც მტკიცე უარი მიიღო. ამის შემდეგ არბეთის მთავრები დავითი და კონსტანტინე აწამეს. მოგვიანებით წყალწითელას ხეობაში მათ სახელზე აიგო ტაძარი და სწორედ ამ ეკლესიაში დღემდე არის დასვენებული ამ ადგილას სპეციალურ ლუსკუმაში მათი ნეშტი. და ამ ლუსკუმის ძირში მცირე ადგილია დატოვებული და არსებობს ესეთი რიტუალი მლოცველებში, რომ იმ შემთხვევაში თუ ამ გვირაბს ჩოქვით გაივლიან, სურვილები შეუსრულდებათ. მონასტრის ტერიტორიაზე შემორჩენილია შიშიანობის დროიდან გადარჩენილი ორი კოშკის ნაშთი. ერთი მათგანი ტაძრიდან სამხრეთ-აღმოსავლეთითაა, ხოლო მეორე ჩრდილო-აღმოსავლეთით. ამ კოშკების აღწერილობა 1884 წელს ჟურნალ „მწყემსის“ მე-11 ნომერში გამოქვეყნდა, სადაც აღნიშნულია, რომ მათ კედლებში ყოფილა ვიწრო სანათურები და სათოფურები. ჩრდილო-აღმოსავლეთის კოშკში გამართული იყო სანახები, სადაც ინახებოდა მონასტრის ძვირფასი ნივთები.
მოწამეთაში სამონასტრო ცხოვრება 1954 წლიდან აღდგა. ამის შესახებ ინფორმაციას გვაწვდის სამონასტრო კომპლექსის მთავარი ტაძრის დასავლეთ კედელზე არსებული ეს წარწერა, რომელშიც მოხსენებულია ქუთათელგაენათელი მიტროპოლიტი გაბრიელი, ასევე ქუთაისის მთავარანგელოზის ტაძრის დეკანოზი ნაუმი, რომელთა ძალისხმევითაც აღდგა წირვალოცვა. ასევე ამავე პერიოდში გადმოასვენეს დავითისა და კონსტანტინეს ნეშთები მათ პირვანდელ სამკვიდრებელში მოწამეთას ტაძარში. Მოწამეთობის დღესასწაულის აღსანიშნავად, რომელიც 15 ოქტომბერს იმართება, მორწმუნეები იმერეთში საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოდიან. Moțameta Samonastro Complexis, Mtavari Tazris, Samkretit, Tgas Ursartuliani, Samreglo Romlis, Șesasulelis, Tauze, Tsaris, Tsarzera, Soredam, Tsarzeritan, Vigeptrom, Esnageboba, Atasruas, Ormutsta, Hutzels, Mitropolit, Davitis, Gangargulebit, Augiat. 2006 წლის 7 ნოემბერს საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულების თანახმად მოწამეთას სამონასტრო კომპლექსს მიენიჭა ეროვნული მნიშვნელობის კულტურის უძრავი ძეგლის კატეგორია.